საქართველო არის პატარა, მაგრამ ისტორიულად მდიდარი ქვეყანა. მას ესაზღვრება რუსეთი, აზერბაიჯანი, სომხეთი და თურქეთი. ქვეყანას ჰყავს უნიკალური ერი. საქართველო ცნობილია თავისი გამორჩეული ენითა და დამწერლობით, ძველი კულტურით, მართლმადიდებლური სარწმუნოებით, მრავალფეროვანი ბუნებით, უძველესი ისტორიით და ძეგლებით. თავისუფლება ქართველი ერის სულისკვეთებაა. საუკუნეების განმავლობაში მიუხედავად არაერთი მტრისა და ომისა, ქართულმა ხალხმა არასდროს დაკარგა ღირსება და თავისუფლებისკენ სწრაფვა. ჩვენი გმირი წინაპრების მიზნები ერთი იყო. სიცოცხლე თავისუფალ და დამოუკიდებელ საქართველოში. დღეს ჩვენ ქართულ ხალხს რაც გვაგორჩნია, ყველაფერი სწორედ ამ ადამიანების ძალისხმევით გვაქვს, ვინც თავისუფლებას საკუთარ ცხოვრებაზე წინაყენებდა. ქართველი ერი არასდროს შეურიგდებით ტყვეობას, რადგან ჩვენი გული მუდამ თავისუფლებისთვის ძენს. დღეს, როდესაც ზოგჯერ გვავიწყდება, რაოდენ ძვირფასია ჩვენი ქვეყანა, საჭიროა გავიხსენოთ ჩვენი მწერლების და პოეტების ციტატები. ზაქარია ჭინჭარიძე, მარო მაყაშვილი, ეკატერინე გაბაშვილი, სოლომონ დოდაშვილი, ვარლამ ჩერქეზიშვილი, ილია ჭავჭავაძე, ნიკო ნიკოლაძე, აკაკი წერეთელი და კიდევ სხვა ბევრი. ეს ის ადამიანები არიან, რომელთაც თავისი სიცოცხლე, სიტყვა, კალამი და მოქმედება ქვეყნის სიყვარულს მიუძღვნეს. ილია ჭავჭავაძე. დემოკრატია ეს არის თვითმმართველობა, რომელიც ერთსაშუალებას აძლევს საკუთარი სურვილით იხელმძღვანელოს და თავისი ბედის დადგენაში იყოს აქტიური. ნიკო ნიკოლაძე. თავისუფლება ერისულის უმთავრესი მოთხოვნილებაა, რადგან მის გარეშე არ შეუძლია არსებობა. იგი ბედნიერებაა და სიძლიერეს აძლევს ხალხს. აკაკი წერეთელი. მხოლოდ განათლება იყო და არის წყარო ყოველგვარი ხალხის ბედნიერებისა და კეთილდღეობისა. ვარლამ ჩერქეზიშვილი. ნამდვილი თავისუფლება ნიშნავს არა მხოლოდ პირად უფლებებს, არამედ საზოგადოებრივ თანასწორობასაც. სოლომონ დოდაშვილი. ბუნების თავისუფლება არის საფუძველი ყოველგვარი ეროვნული წინსვლისა. მარო მაყაშვილი. მამულის თავისუფლება სიცოცხლეზე მაღლა დგას. ილია ჭავჭავაძე. თავისუფლება ნათელი აზრის უთქმელად არ მოიპოვება. ზაქარია ჭიჭინაძე. წერა და წიგნი თავისუფლების სიმბოლოა. თავისუფლება ჩვენი სულის და ქვეყნის ფესვებია. არ გავშვათ ხელიდან ის, რისთვისაც წინაპრებმა სიცოცხლე დაწნეს.